ბიბლიასთან და ვეფხისტყაოსანთან ერთად. ყველა ქართველისთვის გამორჩეული წიგნი. Сам Свец ეყრდნობოდა ძველი ქართული თვითშემეცნება, ეს იყო წმინდა სახარება, ქართულ ცხოვრება ვეფხისტყაოსანი. Мас წმინდად და პატიოსნად მოიხსენიებენ მატიანეები. Уникальный цегли, შეიძლება ითქვას, შუა საუკუნეების ქრისტიანულ სამყაროში ანალოგი არ გვაქვს. Ეს არ არის რიგითი წყარო, ან თუნდაც მარტო საისტორიო კრებული, ეს არის მართლაც საგანძური ქართული ერის სულის ნაწილი. და გრიგოლ რობაქიძემ მას დიდი ხალხის დიდი ეპოსი უწოდა. გარდა იმისა, რომ ეს იყო მატიანე, აქ მეუფე მას კარგად აღნიშნა. ეს იყო ქართველთა მსოფლმხედველობის გამოხატულება. ქართლის ცხოვრება, ერთიანი ეროვნული ცნობიერების საძირკველი, საქართველოს მტრების მუდმივი სამიზნე. ვისაც უნდოდა რომ გამოეცხადებინა ეს არაერთიანერად, არამედ სხვადასხვა ერების კონგლომერატად. მას ხელს უშლიდა ამაში ქართლის ცხოვრება. გადაცემაში ერთსულოვნების სალონი, დეკანო ზურაბ ცხოვრებაძესთან და მოწვეულ სტუმრებთან ერთად. კვირას 7 ივნისს 16 საათზე ერთსულოვნების ეთერში.